დიდი ბრიტანეთის ხელისუფლებამ ლიბიის ლიდერსა და მის ვაჟებს ბრიტანეთში დიპლომატიური იმუნიტეტი გაუქმა. ამის შესახებ განცხადებას დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი უილიამ ჰეიგი აკეთებს. ინგლისის ხელისუფლებამ ტრიპოლში საელჩოს დახურვის შესახებაც გამოაცხადა. ლიბია ბრიტანეთის დიპლომატიური მისიის თანამშრომლებსაც დატოვებს. ლიბიელი ხალხი მუამარ კადაფის წინააღმდეგაა გამოსული. ქვეყანა სამოქალაქო ომშია ჩართული. ხელისუფლება საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ ომს მართავს. დროა პოლკოვნიკმა კადაფიმ თანამდებობა დატოვოს. გასულ ღამეს გაერთიანებულ სამეფოში მისი დიპლომატიური იმუნიტეტის გაუქმების შესახებ დოკუმენტს მოეწერა ხელი. დოკუმენტი ასევე მისი ოჯახის წევრებისა და ვაჟების იმუნიტეტის გაუქმებასაც ითვალისწინებს. ძალიან მკაფიოდ ჩანს, თუ რა პოზიციაზე ვდგევართ.